ყველაზე დიდი პრობლემა, რაც სოფელში არსებობს ამ დროისთვის არის ის, რომ სოფლის მოსახლეობის უმეტესობის შემოსავლის წყარო არის კარტოფილი და შესაბამისად კარტოფილის გაყიდვის პერიოდი არის შემოდგომა. ძალიან ბევრი ვაჭარი უარს ამბობს სოფელში ჩამოსვლაზე ამ გზების გამო. თავდაპირველად ჩავატარეთ კვლევა სოფელში, თუ რომელი იყო არსებული პრობლემებიდან ყველაზე მწვავე და რომელზე უმწერეთ განცხადება და ხელმოწერილი იყო სოფელში მცხოვრები სოფლის მოსახლეობის მიერ უფრო სწორად. ამის გამო მე თვითონ ჩავედი ნინოწმინდის მერიაში და გადავეცი შეხვედრის დროს ეს ხელმოწერილი განცხადება და ახლა უკვე მიმდინარეობს გზის რეაბილიტაცია. ეს იყო ძალიან დიდი გამოცდილება, რადგან ვისწავლე პირველ რიგში ადვოკატირების კამპანიების დაწერა და განხორციელება. მადლობას ვუხდი ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის პროექტის დაფინანსებისთვის და ასევე ყველა იმ ორგანიზატორ ორგანიზაციას, რომელიც ამ ერთი წლის მანძილზე მხარს გვიჭერდა.